კი რა გინდა? აბა მიხსენე, რა გინდა? ჩემგან რა გინდა? დაგჭირდა ქმარი? რა გინდა? ბაღი შეგიქო? მაგაში ეს ეგრე არ არის. ჩემს მოთხოვნებს ჩამოვწერ, სიას გავაკეთებ. რამდენს ითხოვ? ჩემი თანაშემწე დაგიკავშირდებათ. რამდენს ითხოვ რეკლამაში და პიარში? უნდა მოვიფიქრო, ეგრე არ არის. აა ცოლი ცოლია, მაგრამ ბიზნესი ბიზნესია. ცოლთან გაგახსენდა ბიზნესი? ეგრე არა, ვთქვათ. მოთხოვნები მაქვს უმკაცრესი, შენ მაგას ვერ გააკმაყოფილებ. მაგალითად? ჰა? მაგალითად. უნდა დავფიქრდე ახლა. ახლა ესე უცებ თავში აზრად სპორტული მანქანების და ტიტოლი ქალების გარდა არაფერი არ <laughs> ეგენერად. დავხვეწავ რა, ამ ყველა არ ვარ მზად ჯერ სალაპარაკოდ. ცოტა ჩამოვყალიბდები და მე ოქნა. ახლა ჩემი მზერა შუბლს არ გეხვრეტს? პირადული მხოლოდ ბიზნესი. ეხ, შენ არაფერში არ გიხარ ცოლს, წადი თავი და მანე. აჰა, აი საბოშო მაგ და რა ვიცი ხა იმას ვიზავ რა, რაღაცას მოვიფიქრე. სხვანაირად არ შემიძლია. ანუ ცოლს თხოვ თანხას? არა მხოლოდ თანხას, კაცო. იქ სხვა მოთხოვნებიც იქნება მეთქი გითხარ. კაი, კაი, წადი, წადი. ნერვებს მიშლი. წადი, თავი და მე კიდე ნერვებს. და ესე საერთოდ ესე პირდაპირ რომ მოდიხარ, რავი, თუ გინდა, რავი, მომეცი რამე ფლომასტერი მომეცი, ხელს მოგაწერ. ინახავ. მე მეილითაც ხო არ გეკონტაქტო? ჩემს პირად თანაშემწეს ჯერ არ მყავს, ვიყვა.